აბსოლუტური უმრავლესობა, აქ ხართ ის ადამიანები, რომლებიც საქართველოს ღირსეულ ევროპულ მომავალს უჭერს მხარს. სწორედ თქვენ აგრძელებთ იმ ადამიანების გზას, ვინც 1918 წელს საქართველოს დამოუკიდებლობა მოუპოვა. თქვენ აგრძელებთ იმ ადამიანების გზას, ვინც იბრძოდა 1921 წელს ანექსიის წინააღმდეგ. თქვენ აგრძელებთ იმ ადამიანების გზას, ვინც 1991 წელს დამოუკიდებლობა აღუდგინა ჩვენს ქვეყანას. და თქვენ ხართ ის ადამიანები, ვინც ამ ქვეყანას გაათავისუფლებს რუსული რეჟიმისგან. დამხობა რუსულ რეჟიმს! თავისუფლება რეჟიმის წყლებს! ცეცხლი ოლიგარქიას! დიდება და გამარჯვება აქვე ჩვენს მეგობარ უკრაინას ყველგან და ყოველთვის. და რა თქმა უნდა ყველგან, ყოველთვის და ყველას გასაგონად. Glory to